გამარჯობა, მე ვარ თამრიკო მელიქიშვილი, სახვითი და გამოყენებითი ხელოვნების მასწავლებელი. დღევანდელ გაკვეთილს ჩავატარებ მეცხრე კლასელებისთვის და ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის თემა იქნება საზოგადოება და ხელოვნება. საზოგადოება თავისი ცოდნით, რელიგიით, კულტურით, ხელოვნებით, სწორედ ესეთი საზოგადოებები ქმნიდნენ ცივილიზაციებს. აი ამ ცივილიზაციების შეხვედრები დაახლოებით 500 წლის წინ დაიწყო. ეს პერიოდი იყო აღმოჩენების და რენესანსის. ხშირად ამ შეხვედრების შედეგად დიდი კონფლიქტი წარმოიშვებოდა. იყო ხოლმე დამანგრეველი, მაგრამ ხანდახან გარკვეულ შედეგსაც იძლეოდა. და უნდა ითქვას, რომ აი ამ ორი კულტურის ერთმანეთთან შეხვედრის შედეგად საოცარი არტისტული ენერგია იბადებოდა, რომელიც ორივე მხარის, ორივე კულტურასა და ხელოვნებაზე ახდენდა გავლენას და რეაგირებას. როდესაც ევროპელებმა იაპონიაში ჩააღწიეს სამხრეთ სანაპიროზე, მათ დახვდათ საკმაოდ რთული ფეოდალური საზოგადოება. ჩვენთვის დეტალები უცნობია, მაგრამ ის ვიცით, რომ აი ეს ჯგუფი პორტუგალიელების მოხვდნენ სრულიად შემთხვევით იაპონიაში. მათი გემი შტორმმა გაიტაცა და შემთხვევით აღმოჩნდნენ სამხრეთ სანაპიროზე. საოცარია, მაგრამ იაპონელებს ევროპელები მოეწონათ. თურმე ისინი ეგზოტიკურებადაც კი ჩათვალეს. ხომ პირიქით ხდება ხოლმე, აი იაპონელებისთვის პორტუგალიელები და ევროპელები ეგზოტიკურ ადამიანებს წარმოადგენდნენ. პორტუგალიელებმაც ისარგებლეს იაპონელების კეთილგანწყობით და ცოტა ხანში დაიწყეს გემებით ჩამოსვლა. მაგრამ ცოტა ხანში თვითონ ევროპელები მიხვდნენ, რომ იაპონელებისთვის საოცრად მნიშვნელოვანი და უზენაესია საკუთარი კულტურა, საკუთარი რელიგია, მხატვრული შეხედულებები, ესთეტიკა და მიხვდნენ, რომ აქ იგივე ისტორია ვერ გამეორდებოდა, რაც მოხდა, როგორც ვიცით, აცტეკებისა და თუნდაც მთლიანად ცენტრალური ამერიკისა და ესპანელების ერთმანეთთან შეხვედრის შედეგად, რასაც ვიცით, რომ ნგრევა მოყვა. და ბევრი იფიქრეს, თუ ცოტა გადაწყვიტეს სხვანაირად მოეხერხებინათ ურთიერთობა და გახდნენ პარტნიორები ვაჭრობაში. და დაიწყეს უამრავი ნივთის, ეგზოტიკური საოცარი პატარ-პატარა საგნების ჩამოტანა, ცხოველების, რომლებითაც აოცებდნენ იქაურებს, იაპონელებს. და რაც მთავარია, ამ ვაჭრობის შედეგად იაპონიაში იშვა ახალი მხატვრული ფორმა, რომელსაც ახლა თქვენ აი ამ ნახატზე უყურებთ. ეს არის შირმა, იაპონელების მიერ დახატული, და იაპონელები იქამდეც ხატავდნენ შირმებზე, მაგრამ ეს ნახატები განსხვავებული იყო. ჯერ კიდევ რამდენიმე წლით ადრე, 100 წლით ადრე და ცოტა კიდევ უფრო ადრე, არსებობდა იაპონიაში კანოს სკოლა. ეს იყო გვარი, ვინც აი ეს სკოლა ჩამოაყალიბა და შეხედეთ, შირმა მოხატულია საკმაოდ სიბრტყობრივად და ყოველთვის ფონად იყენებდნენ ოქროსფერს, ან მოოქროვებასაც კი აკეთებდნენ. აქ არაჩვეულებრივი ხაზებია, არაჩვეულებრივად გადაწყვეტილია კომპოზიცია, მაგრამ ეს ნამდვილი იაპონური ნახატია. აი შემდეგიც, ასეთი ნახატები არა მარტო შირმებზე, არამედ იხატებოდა სახში დასაკიდათაც. და აი ახლა ნაზავი. აი ეს ისევ კანოს სკოლა და აი რაც მივიღეთ იაპონელებთან ვაჭრობის გაჩაღების შედეგად. ნახეთ, წარმოსადეგი ევროპელები, პორტუგალიელები, გამოპრანჭულები იღებენ მონაწილეობას ცერემონიალურად, ისინი მსვლელობას მიყვებიან. თავმომწონეთ და რას არ ნახავთ? აი შეხედეთ, აი ერთ მამაკაც ძალიან ძვირად ღირებული დასაკეცის კამი აქვს ზურგზე მოკიდებული. გალიაში ეგზოტიკური ცხოველებია. მიემართებიან ისინი და თან ჩვენ ვხედავთ, რომ ფონზე თვითონ იაპონელები გაოცებულები უყურებენ. მართლაც რომ ეგზოტიკურები არიან ისინი მათთვის. და შეხედეთ, აი ეს საოცარი შირმის ერთ-ერთი დეტალია, სადაც ჩვენ ვხედავთ ისევ, როგორ იყურებიან თავიანთი სახლებიდან იაპონელები და თან ყველაზე მეტად მომხიბვლელი მათთვის აღმოჩნდა, რომ არა მარტო საქონელი იყო ეგზოტიკური, არამედ ის ადამიანებიც,
რომლებიც მოყვებოდნენ აი ამ გემებს. აი მაგალითად შეხედეთ აი ამ დეტალზე შირბის, ერთ-ერთი შირბის ჩვენ ხედავთ აფრიკელს. ჩამოყავდათ როგორც თავისუფალი, ასევე მონები. მათ შორის იყვნენ აფრიკელები, არაბები, ინდიელები და აი განსაკუთრებულად მომხიბვლელი იყო მათთვის, როდესაც ეგზოტიკურ ცხოველს დაინახავდნენ ხოლმე და ამით ძალიან ბედნიერები იყვნენ პორტუგალიელები, რომ სარფიან ვაჭრობას მიჰყვეს ხელი. და აი უკვე აი ამ შირმაზე ჩვენ ვხედავთ იაპონულ სტილში სიტყვობრივად, როგორც შეეოდათ იაპონელებს, გამოსახულ ფიგურებს და მინდა ყურადღება მიაქციოთ, მარჯვნივ არიან დახატული მისიონერები. მიუხედავად იმისა, რომ იაპონელებისთვის ასეთი ძვირფასი და უზენაესი იყო საკუთარი რელიგია და კულტურა, ქრისტიანმა მისიონერებმა მაინც მოახერხეს და ძალიან დიდი ნაწილი მოაქციეს ქრისტიანებად. მათ ჰქონდათ თითქოს მისია, რომ მათი სულები ეხსნათ და აი იგრძნეს თუ არა საშიშროება იაპონელებმა, ტოკუგავას მართველობით ახალი დინასტია მოვიდა და მან უკვე მკაცრი ზომები მიიღო. ის მიხვდა, რომ ხელიდან ეცლებოდა ყველაზე ძვირფასი, რაც აჩვენებდა იმას, რომ იაპონია არის განსხვავებული და ძალიან თვითმყოფადი. ძალიან რადიკალურ ზომებს მიმართეს, ჩაკეტეს საზღვრები, ქრისტიანები დასაჯეს, ყველა უცხოელი გაუშვეს იაპონიიდან, არავის აღარ ჰქონდა შიგნით შემოსვლის უფლება და თქვენ ალბათ შეიძლება იფიქროთ ისიც, რომ აი ასეთ დახურულ გერმეტულ საზოგადოებაში როგორ შეიძლებოდა შემდგომი ხელოვნების განვითარება. მაგრამ იაპონიამ გადაწყვიტა, რომ საკუთარ ესთეტიკაზე და საკუთარ ხატრულ ღირებულებებზე აეღორძინებინა თავისი კულტურა და პირველ რიგში აღორძინა მისი რელიგია ძენბუძიზმი, რომლის მთავარი ნიშანი თვის დისციპლინა და ყველაფერი ხელოვნების რანგში აიყვანა. ჩაის რიტუალები, კალიგრაფია, პოეზია, თვითონ აი სამურაებიც კი, სახელგანთქმული სამურაები თურმე ხელოვნებას სწავლობდნენ. მაშ რა გამოდის? Ну то аранаირმა გავლენამ აღარ შეაღწია და იაპონია დარჩა ასეთ დახურულ საზოგადოებად. ისინი აკონტროლებდნენ ურთიერთობებს, მაგრამ მოხდა გარკვეული გამონაკლისი. ნაგასაკის პორტში შემოუშვეს ჰოლანდიელები და ჰოლანდიელებიც შემოვიდნენ ასევე თავიანთი სავაჭრო საქონლით. მათ არ აინტერესებდათ რელიგია, მათ მხოლოდ ვაჭრობა აინტერესებდათ და ამიტომ კარი გაუღეს იაპონელებმა და აი მაინც აქაც მოხდა აი ამ ევროპული გავლენის შემოდინება. განსაკუთრებით ისინი მოიხიბლნენ აი ესეთი ამობურცული შუშის ლინზებით და თქვენ როგორც გითხარით, ყოველთვის იაპონური ნახატი ნატიფი, მაგრამ სიბრტყობრივი იყო და თუ კი აი ასეთ ლინზაში გაიხედებოდი, შეძლებდი მისი სამგანზომილებიანი სურათის აღქმას. ასე რომ აი ეს უკვე ძალიან საინტერესო იყო იმ ხრივ, რომ დაიწყო აი ამ ფაქტმა ნელ-ნელა შესვლა აი ამ სიბრტყობრივ ხელოვნებაში და აუცილებლად უნდა ვახსენო მაროიამა ოკიო, რომელმა სწორედ ეს სამგანზომილებიანი გამოსახვა დაისახა მიზნად. აი თქვენ ხედავთ მის აი ამ ორ შირმას და მიაქციეთ ყურადღებას ჩიტი, რომელიც წინა ხედზეა და უკან როგორ მკრთალად არის ბუნების ელემენტები მინიშნებული და აი აქაც დათოვლილი ბამბუკი, რომელიც თანდათან ქრება და სამგანზომილებიანი ეფექტის შთაბეჭდილებას იძლევა, მაგრამ ამ ხრივ რეალისტურად გადმოცემის თვალსაზრისით არის უნიკალური მისი შირმები, სადაც ბამბუკებია გამოსახული. აქ არის ბამბუკი წვიმის ქვეშ და ბამბუკი ქარში. სადაც წვიმის ქვეშ არის, ის მთლიანად დახრილია, ხოლო უკანა ხედზეც კი იგრძნობა მისი გაცრეცილობა, რომელიც გვეუბნება, რომ სადღაც უკანაც არის ბამბუკი, შორსაც მიდის. როგორც ზემოთ, როგორც ხედავთ, აი ეს ცალცალკეა, ეს შირმები უფრო მეტია და საოცარი სანახაობა არის. აი ოკიო ახერხებს, რომ დასავლური კულტურა
შეუზავოს თავის იაპონურ ესთეტიკას, მაგრამ ის პირველ რიგში იაპონელი მხატვარია და აი მინდა გითხრათ, რომ ყველაზე ლამაზი და გამორჩეული იაპონური ნახატი, რომელიც ოკიომ შექმნა, აი ეს არის გაბზარული ყინული. აქ სულ რამდენიმე ხაზია. ის იმდენად ეფემერულია, იმდენად მინიმალისტურია და მცირედით არის აზრი გამოსახული, რომ თითქოს არც არსებობს. ძალიან ბევრია თეთრი, თითქოს მხატვარს ხელიც არ უხლია. ის ქაღალდზეა დახატული და არატილოზე. და აი აქ მას შემოაქვს ევროპული რენესანსული ხაზოვანი პერსპექტივის წერტილი, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს წერტილი თლიანად ქრება, აღარ არსებობს. მიუხედავად აი ამ გავლენისა, ოკიო ახერხებს, რომ იყოს ტრადიციულად იაპონელი მხატვარი. ოკიო აქ გვიყვება ძენბუდიზმის ორ მთავარ პრინციპზე: არასრულყოფილობაზე და დროებითობაზე. არასრულყოფილია ხაზები, რადგან არაკონტროლირებადია, ხოლო დროებითია ყინული, რომელიც დადნება. ეს გაყინული ტბა არის, რომელიც დადგება გაზაფხული და დაიწყებს დნობას. აი ასეთი საინტერესო ნაზავი გამოდის ხოლმე, აი კეთრად განსხვავებული კულტურების შეზავებით და საბედნიეროდ ჩვენ გვაქვს მთელ ისტორიაში ისეთი ნამუშევრები და ისეთი ფაქტები, როდესაც სწორედ აი ეს თანხვედრა ბადებს სრულად ახალ და განსხვავებულ მხატვრულ სტილს. რაქნესია თვითონ ჰოლანდიელებმა. ჰოლანდიელებმაც დიდი სარგებელი ნახეს ამ ვაჭრობაში. ჰოლანდიელებმა ამსტერდამი აქციეს დიდ ბაზრად. იქ ხდებოდა უამრავი საქონლის ჩატანა. თავისი დიდი იმპერიებიდან ჩამოქონდათ ჩინური გამოყენებითი ხელოვნების, აი ეს კერამიკული ჭურჭელი თეთრზე ლურჯით მოხატული, რომელიც ძალიან ძვირი ღირდა. აი ესეც შეხედეთ, ტიპიური ესეთი დრაკონი, ხო, ჩინურ ნამუშევრებში რომ არაერთხელ შეხვედრიათ. რა თქმა უნდა, არაბეთიდან, სპარსეთიდან უნიკალური ფარდაგები და ხალიჩები თავისი არაჩვეულებრივი ორნამენტებით. აი ამ ულამაზესმა ნივთებმა ადგილი იპოვეს გამდიდრებული ჰოლანდიელების ოჯახებში. ნახეთ, ესეც იაპონიიდან ჩამოტანილი სადაფებით მორთული, თავისი კომპოზიციებით და ცხოველებით შემკული დიდი ზარდახშა. ასეთი მოკაზმული იყო ხოლმე ხშირად ავეჯით, სკამები, კარადები და ძალიან ბედნიერები იყვნენ ის წარმატებული, გამდიდრებული ჰოლანდიელები, ვისაც სახში ჰქონდა ასეთი ეგზოტიკური ნივთები. და აი ახლა მე თქვენ გაჩვენებთ იან ვერმეერის ერთ ნახატს და რატომ გაჩვენებთ. როგორც მივხვდით, გამდიდრებულ საზოგადოებაში, სადაც ვაჭრობა მიმდინარეობს და მუდმივად ფული ტრიალებს, იქ ხელოვნებაც კი ერთ-ერთ სარქონლად გადაიქცევა ხოლმე. მაგრამ აი ამ გამდიდრებულ ადამიანებს უკვე აღარ უნდოდათ არც მონარქების გამოსახულებებით ნახატები, არც რაღაცა რელიგიურ თემაზე შესრულებული ტილოები, მათ უნდოდათ საკუთარი წარმატებული ცხოვრება ენახათ ნახატებზე და აი დაიწყო სრულიად ახალი აღორძინება ამ პერიოდში ჰოლანდიაში და თითოეული მხატვარი, რომელიც ამ პერიოდში ცხოვრობდა, საოცარი თავისუფლებით და ინდივიდუალიზმით გამოირჩეოდა. ჩემი მიზანი იმას წარმოადგენს, რომ აი ამ ნახატში გაჩვენოთ სწორედ ის, რაც ნიშნავს დიდი იმპერიის მოქალაქე, დიდი ძლიერი საზოგადოების წევრი როცა ხარ. აი ამ გეოგრაფს თავზე ახურავს იაპონური ქუდი. ტანზე აცვია აღმოსავლური სპარსული მოსასხამი. ვხედავთ აი აქ კარადაზე ზემოთ დევს გლობუსი, ხოლო კედელზე კიდია დიდი ატლასი. ეს იმის ნიშანი იყო, რომ ჰოლანდია იყო ძლევამოსილი იმპერია და ფანჯრებს იქით მაინც რთული ცხოვრება მიდიოდა. მე შევეცადე, რომ დამენახებინა თქვენთვის, რა საინტერესო შეიძლება იყოს ორმხრივი ურთიერთობები, ცივილიზაციების შეხვედრები, რომლებიც მხოლოდ ნგრევით არ მთავრდება და არამედ პირიქით, ხანდახან ბადებს დიდ არტისტულ ისეთ იმპულსებს და ენერგიას, რომელიც სრულიად ახალ
ფორმებს გვაძლევს ხელოვნებაში. მე ამითი დავასრულებ დღევანდელ გაკვეთილს, დაგემშვიდობებით და შემდეგ შეხვედრამდე.